BMG წარმოგიდგენთ. კიდევ ერთი ბიზნეს დავა. საქმე ეხება რძის პროდუქტების მწარმოებელ კომპანია Milko Foods, რომელიც ბაზარზე 2004 წლიდან ოპერირებს. საქმის კურსი ახლა შემოგთავაზებთ სიუჟეტს, სადაც კომპანიის 25%-იანი წილის მფლობელის გიორგი ბიძინაშვილის განცხადებებს მოისმენთ იმის შესახებ, თუ როგორ შეექმნა Milko Foods ფინანსური პრობლემები და რატომ ვერ ართმევს თავს კომპანია კრედიტორების წინაშე აღებულ ვალდებულებებს. ამ ყველაფრისთვის ბიძინაშვილი ბრალს Milko Foods-ის 50%-იანი წილის მფლობელ ძმებს ლევან და დავით ალავიძეებს დებს. ნახოთ ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტი. 2014 წელს უკვე დადგა ისეთი მომენტი, როდესაც ეთყობა სხვადასხვა მადები აღეძრათ პარტნიორებს. საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით კომპანია Georgian Milk-ის 50% ძმები ლევან და დავით ალავიძეები ფლობენ. 25%-იანი წილის მფლობელი გიორგი ბიძინაშვილი ამბობს, რომ 2014 წლიდან სწორედ მათთან დაიძაბა ურთიერთობა. როგორც ამბობს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მის პარტნიორს ლევან ალავიძეს ბიზნესის დაწყება ჩინეთში სურდა. საჭირო ფინანსებისთვის კი გადადგა ნაბიჯი, რამაც კომპანია Milko Food-ი გაკოტრებამდე მიიყვანა. შეიქმნა კომპანია, მის ახლანდელ მეუღლეზეა დარეგისტრირებული ეს კომპანია, რომელი კომპანიის გავლითაც პრაქტიკულად შემოგდიოდა მთლიანი ნედლეული კომპანია Milko Food-ში. ერთ კომპანიას დაემატა კიდე მეორე თავისი ძმის კომპანია დათო ალავიძის კომპანია, რომელმაც ასევე თავის მეგობარ ქალბატონზე გააფორმა ეს კომპანია და პრაქტიკულად სანამ ქარხანაში წარმოებაში შემოვიდოდა ეს ნედლეული რეალურად 3-4 საფეხურს გადიოდა და ამ საფეხურებზე ხდებოდა თითქმის ლამის 100%-იანი ფასნამატი ნედლეულზე. რამაც გარკვეულწილად ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა კომპანია. მას შემდეგ, რაც გიორგი ბიძინაშვილმა კომპანიაში შექმნილი პრობლემების შესახებ ღიად განაცხადა, ამბობს, რომ მას ლევან და დავით ალავიძეები მიუვარდნენ და დაპირისპირების შემდეგ კომპანიის მენეჯმენტი დატოვა. უკვე 2017 წლის სექტემბერ-ოქტომბერში, როცა Milko Food-ის ქარხანას დახურვა დაემუქრა, აღარ შემოდიოდა ნედლეული და კომპანია დატოვა კვალიფიციურმა კადრებმა. მეგობრების დახმარებით მოიძიეს ბელორუსული ჯგუფი, რომელიც კომპანიაში ინვესტიციებს განახორციელებდა, თუმცა ამბობს, რომ ალავიძეებმა ინვესტორი კომპანიიდან გააქციეს. დაახლოებით 9 მილიონამდე ინვესტიცია განახორციელეს უცბად ნედლეულის სახით. შემხედრად რა მოყვა, იცით? მოყვა ის, რომ ამ ხალხს ნედლეული მოქონდა და ეს ერთ-ერთი პარტნიორი, როგორც ჩანს, მე როგორც გავიგე, ჩადიოდა სალაროში და შემოსულ ფულს იღებდა 15,000, 18,000, 20,000 და როდესაც ესეთი დამოკიდებულება დაინახეს, მათ თქვეს, რომ არა, ჩვენ ეს აღარ გვაინტერესებს, დაგვიბრუნეთ ჩვენი თანხები და ჩვენ წავალთ. და რაც ნედლეული იყო დარჩენილი, დაუშვათ იმას გავიტანთ. აღმოჩნდა, რომ ის ნედლეულიც უკვე გახარჯული იყო. ესე პრაქტიკულად გააგდეს და გადააგდეს ინვესტორი, რომელიც რეალურად შემოდიოდა კომპანიაში. კომპანიაში შექმნილი რთული მდგომარეობიდან გამომდინარე დაფუძნებელი კრების გადაწყვეტილებით გადაწყდა, რომ კომპანია იჯარით გაეცათ. დოკუმენტს ხელს თავად დავით ალავიძე აწერს, თუმცა კრედიტორებთან, რომელთა მიმართაც თითქმის 15 მილიონ ლარამდე დავალიანება დაგროვდა, ამტკიცებს, რომ მოიჯარემ საწარმო წაართვა და კომპანიიდან მათ გაგდებაში დახმარებას თხოვს. მან არაჩვენა ეს კრების სოქმი, სადაც თვითონ ალავიძეები არიან თანახმა და ყველა პარტნიორი, რომ პრაქტიკულად წარმოება გაიცეს იჯარით. დაუყენა საკითხი ისე, რომ მე გამომაძევეს, ესე იგი, კომპანიიდან, ასე ვთქვათ, რაღაც წამებულის იმას ქმნის იმიჯს და მე ხა თუ წარმოება არ მექნება, მე თქვენ საიდან გადაგიხდით ამ კრედიტებს და ასე შემდეგ და შესაბამისად ამ კრებაზე, ესე იგი, როგორც ხალხს გაიჟღერა, რომ მე დაუყენა საკითხი, რომ აი ჩემ ხარეს უნდა იყოთ, უნდა მომეხმაროთ, ესე იგი ამ ჩემი წარმოების დაბრუნება, რომ ჩემს უკან დგას ვიღაცა, რომ ჩემ ასევე რაღაცა უხსენებია იქ კრიმინალური დაჯგუფება, რომელიც ასე ვთქვათ ხარში დაუდგება მაგათ და ამ არენდატორებს ასე ვთქვათ მოიჯარებს უკაცრავად გაყრიან წარმოებიდან. გიორგი ბიძინაშვილი ამბობს, რომ კომპანია მიწის აქტივებს ფლობს როგორც ბათუმში, ისე ნატახტაში, რაც კრედიტორების დავალიანებას მოემსახურება. თუმცა ალავიძეებმა აღნიშნული მიწები საკუთარ სახელზე გადაიფორმეს და ცდილობენ კრედიტორებთან დაზარალებულის როლში გამოვიდნენ. არის ცდილობა იმისა, რომ ასე ვთქვათ, ამ კრედიტორებთან ასე ვთქვათ წარმოჩინდეს, რომ ეს ბათუმის მიწები და ეს
არც ადარჩანდეს, არც ნატახტრის მიწები არც ადარჩანდეს და მთელი აქცენტი გაკეთდეს იქითკენ, რომ აი რა უქნა წამართვეს მე ხე იგი ქარხანა და ვერანაირად ვერ გადაგიხდით კრედიტებს. მაშინ როცა თვითონ ალავიძეებმა გასცეს არენდაზე თანხმობა. ბიძინაშვილი გვიყვება ასევე, რომ ალავიძეები მოიჯარე კომპანია რესპუბლიკას ედავებიან ბრენდის გამოყენებაზე, მაშინ როცა მათი თანხმობით მოხდა ბრენდირებული აქტივების გადაწერა მოიჯარეებისთვის. მისი თქმით 2014 წელს ალავიძეების ქმედებებიდან გამომდინარე დღეს კომპანია Milko Food-ი გადახდის უუნაროა და ვერ ემსახურება კრედიტორების დავალიანებას. როგორც სიუჟეტიდან ნახეთ, ბრალდებებს ყავს კონკრეტული ადრესატები და ახლა სიუჟეტის ავტორი ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთდება და გვეტყვი შეძლო თუ არა მან დავით ლევან ალავიძეებთან დაკავშირება. ელენე, შუა დღემში დოვის. ბექა, ჩვენ რა თქმა უნდა დაუკავშირდით მოპასუხე მხარე სატელეფონო კომუნიკაცია შედგა ჯორჯიან მილკის 25%-იანი წილის მფლობელთან დავით ალავიძესთან. მას შემდეგ რაც მან შეიტყო, რომ კომპანიის ერთ-ერთი მეწილე გიორგი ბიძინაშვილი მას და მის ძმას ლევან ალავიძეს კომპანია Milko Food-ის მიზანმიმართულ გაკოტრებაში ადანაშაულებს, დაგვირდა, რომ ის აუცილებლად უპასუხებდა ამ ბრალდებებს. წინასწარი დაპირება იყო, რომ შეხვდებოდა, თუმცა ამ კომუნიკაციის შემდეგ მასთან დაკავშირება ბოლო წუთამდე ვერ შევძელით. იმ შემთხვევაში თუ მოპასუხე მხარის სურვილი იქნება აღნიშნულ დავასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის პლატფორმა გამოიყენონ, ჩვენ მზად ვართ ორივე მხარეს დავუთმოთ საეთერო დრო და მაყურებელმა თვითონ გამოიტანოს დასკვნა მეწილეების რომელ მხარესაა სამართალი ამ დავაში. დიდი მადლობა ელენე, ვადასტურებთ ცხადია ჩვენს მგზაობასაც და გარკვეული დეტალების დაზუსტებას ახლა თავად გიორგი ბიძინაშვილთან შევაცდებით, რომელიც ჩვენ სტუდიაში იმყოფება. მოგესალმებით ბატონ გიორგი. თავდაპირველად მოდით პირდაპირ ასე გკითხავთ, პრობლემები როგორც სიუჟეტიდან გავიგეთ 2014 წელს დაიწყო, ხო, გარკვეულწილად. დღეს არის 2018 წელი, სად იყავით აქამდე? ხო, ну, რასაკვირველია, იცით რა არის 2014 წელს თვითონ მიზანი იმისა, რომ დაუშვათ რაღაცა ეს ფირმა შექმნილი იყო, რომელიც უზრუნველყოფდა რაღაც ნედლეულის შემოტანას, ამაში იყო ლოგიკა, რომ რაღაც გაერთიანებული ძალებით, ანუ ერთ კომპანიას ეზრუნა, ასე ვთქვათ, ნედლეულის მოწოდებაზე. და იქ არ იყო იმაზე ლაპარაკი, რომ იქ რაღაც ძალიან ესეთი მაღალი ფასნამატები უნდა განხორციელებულიყო, რაღაცა აქ უბრალოდ ის კომპანია პრაქტიკულად უნდა ყოფილიყო ორიენტირებული სრულ მომარაგებაზე წარმოებისთვის და შესაბამისად აი ესეთი ამოცანა დადგა ამ კომპანიის წინაშე. თუმცა როგორც უკვე დრო გავიდა და შედეგები დადგა, ანუ რეალურად ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთგვარი შირმა საიმისოთ, რომ მოხდარიყო თანხების, ასე ვთქვათ, აკუმულირება იმ კომპანიაში. რეალურად ამ კომპანიაში აკუმულირებული თანხების სიკეთე უკვე ჯორჯიან მილკმა, ასე ვთქვათ, ყოფილმა ეუბნმა ვერ ნახა, იმიტომ რომ ეს ფული იმ ნედლეულით და იმ დახმარებებით ვერ შემოტრიალდა კომპანიაში. ფინანსური პრობლემები როდის იქამდე ქონდა თუ არა კომპანიის ფინანსური პრობლემები, მე გულისხმობ კრედიტორებს და დავალიანებას, თუ 2014 შემდეგ დაიწყო და გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ რაც. ნუ ახლა მუშა პროცესი არის, რა თქმა უნდა, ცოცხალი ორგანიზმია კომპანია, არის რაღაც პრობლემები ყოველთვის, არის რაღაცა პრობლემების გადალახვა ხდება და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, თუმცა მაინც კომპანია სწორი გზით ვითარდებოდა, ალბათ ყველა გაფრთხილებს რეხართ ამ პერიოდების და ავიცი არანაირი პრობლემა ისეთი სერიოზული კომპანიების წინაშე არ დამდგა. დღეს რა მოცემულობაა, ანუ კომპანია ვიცით რომ ერთ-ერთი რესპუბლიკას კონკრეტულად მმართველობაში იჯარით არის გადაცემული, მიდის თუ არა სამუშაო პროცესი და ეს იჯარა როდის სრულდება, როდის დაიწყო, რა ტიპის შეთანხმება არსებობს? დიახ, ესე იგი, ну, იქიდან გამომდინარე, რომ პრაქტიკულად საბრუნავის აღწერების სერიოზული პრობლემა ჰქონდა თვითონ Milko Foods და თავის ფინანსებით უკვე ვეღარ ახდენდა ოპერირებას. იქ არის საკმაოდ დიდი დავალიანებები კრედიტორების, ასევე იქ არის 4-5 თვიანი სახელმწიფო დავალიანებები და პრაქტიკულად ვეღარ მართავდა სიტუაციებს, ამიტომ უკვე დაახლოებით ესე იგი დეკემბრის თვეში დადგა საკითხი, რომ 2017 დეკემბერში დიახ დადგა საკითხი, თუმცა რომ ამ საკითხს თავისი მომზადება ჭირდებოდა ამ კომპანიასთან შეთანხმებები, ასევე იურიდიულად ამას გამართვა, ამიტომ ჩვენ შედგა პარტნიორთა კრება
ამ კრებაზე სწორედაც გადაწყდა, რომ გაცემულიყო ეს შეპეს რესპუბლიკას ყველა პარტნიორმა გადაწყვეტა ერთობლივად. რასაკვირველია აგერ არის ამ კრების უქმი მე მიჭირავს ხელს, სადაც გადაეცა იჯარით რესპუბლიკას. ეხლა რა ხდება? ეხლა იჯარით გადაეცა უკვე ეს დამთავრდა ეს პროცესი და ახლა 15 იანვარს გადაეცა იჯარით. ну რასაკვირველია მოხდა აბსოლუტურად უზრუნველყოფა ნედლეულით, მინდა გითხრათ რომ პრაქტიკულად არანაირი პრობლემა წარმოებაში არ არის. თვეში ორჯერ გაიცემა ხელფასები უკვე ყოველ 20 რიცხვში და და ქალავიძეებთან რა პრობლემები იქნება? ხო, აი ახლა თითქოს ყველაფერი სწორედ მიმდინარეობდა აბსოლუტურად არანაირი აქ რაღაცა პრობლემა არ დგებოდა ზოგადად და ბევრი დროც არ არის გასული. ხო, ბევრი დროც არ არის გასული და მე უცბად არ ვიცი ახლა რა შეიცვალა იქ. როგორც ჩანს დაიბარეს დირექტორი, რომ რატო გაეცი კომპანია იჯარით, მაშინ როცა პირდაპირ წერია აქვს, რომ დაევალოს მილკოფუდის დირექტორს, რომ მოამზადოს ეს იჯარის გაფორმება და პრაქტიკულად რაღაცა ესეთი დაშინებით, ასე ვთქვათ, მათ ესე ერთპიროვნულად გადაწყვეტილების მიღების საშუალება რამდენად აქვთ? ისინი 50%-ს ფლობენ, დანარჩენი 50% თქვენ და რა თქმა უნდა არა, სწორედ იმიტომ მოგვიწია ჩვენ ჩარევა ამ საკითხებშიც, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ჩვენ მე 2016 წლის დასაწყისიდან პრაქტიკულად მენეჯმენტიდან გამოვედი. ну ამას ჰქონდა თავის მიზეზები, ხა ჩვენ გვაქვს გარკვეული ძალიან ახლო ნათოსაური ურთიერთობებიც და მე ჩავთვალე რომ არ ღირდა დაუშვათ ახლა ყველაფერზე ხაზის გადასმა და ჩავთვალე რომ იქნებ როდესაც მე იქ აღარ პრობლემები ექნება რესპუბლიკას თქვა. არანაირი ემთუჩი ესე იგი პრობლემები რესპუბლიკას მუშაობაში არ აქვს თუ არ ჩავთვლით აი ამ რაღაც კრედიტორებთან მომსახურებას ვერ ახერხებს ეხლა ამ წუთის მდგომარეობით მილკოფუდი აი თქვენ მილკოფუდი ვერ ახერხებს ამ წუთის მდგომარეობით ვერაფერს, იმიტომ რომ პრაქტიკულად დირექტორმა დაწერა განცხადება და მილკოფუდი არის პრაქტიკულად გადახდის უნარო დიდი ხანია არის, მაგრამ ქმედი თუ უნაროა. იმისათვის რომ დირექტორი არ აყავს კომპანიას და რაღაც განახორციელოს რაღაც ქმედებები დირექტორია საჭირო. და სამართლებრივი გზით თქვენ რა ნაბიჯებს გეგმავთ? ახლა გასაგებია განცხადებები მედიაში, მაგრამ აი სამართლებრივი გზით რას აპირებთ? ну ახლა მე მომახსენეთ კომპანიას აქვს თავისი აქტივები. გარდა იმისა, რომ კომპანია მილკოფუდს აქვს ქარხანა, აქვს სერიოზული დანადგარები და რომელიც იჯარით არის, ხო? რომელიც ახლა იჯარით არის გაცემული, იმიტომ რომ არ გაჩერებული იყო ქარხანა, მოგეხსენებათ, 300-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. ეს შემოსავალი სად მიემართება? იჯარის შემოსავალი. იჯარის შემოსავალი მთლიანად ასევე არსებობდა დავალიანება სახელმწიფოს მიმართ და აი როდესაც ჩვენ იჯარას ვაფორმებდით, ჩვენ მიმართეთ ესე იგი შემოსავლების სამსახურს ნებართვაზე და მათ დაგვთ ეს ნება გაგვეცა იჯარი თუ ეს თანხები მთლიანად წავიდოდა სახელმწიფო დასაფარავად და პირდაპირ პრაქტიკულად იწყება. რამდენი ეს დავალიანება? სახელმწიფოს მიმართ დაახლოებით 1.700.000 არის დავალიანება. ერთი დეტალი სიუჟეტიდან თქვენ ყვებით, რომ გადაცემული აქვთ გარკვეული მიწები ბათუმში, ნატახტარში. ეს მოხდა 2000 მე ვეტყვით რომ 2009 წელს ჩვენ შევიძინეთ ბათუმში კომპანიამ შეიძინა? კომპანიამ საქმე იმაშია რომ იქ ცოტა სხვა პროფილი იყო, ამიტომ დაარსდა კომპანია, ელს კომპანია ესეთი, სადაც დამფუძნებლად იმ მიზეზით რომ რეალურად ახლა 2009 წელია ნაციონალების პერიოდია და უფრო დაცულად რო გვეგზნობ, ვინაიდან ლევან ალავიძე ესე იგი მოიაზრებოდა და არის იყო რეალურად გურამ დონაძის სიძე, უფრო დაცულები ვიქნებითო და პრაქტიკულად ამ კომპანიის 90%-იანი წილი გაფორმდა ლევან ალავიძეზე. რომელმაც შეიძინა ამ კომპანიის ეს ბანკის მოხდა ამის შეძენა და პრაქტიკულად რეალურად ამ კომპანიის თქვენ გეგონოთ რომ ხელისუფლება ფარავდით კრედიტს ამ კრედიტს ემსახურებოდა კომპანია მილკოფუდი, გამიგეთ და ახლა მაშინ თითქოს ახლა ეს რაღაც ლოგიკასთან ახლოს იყო, მაგრამ ახლა დღევანდელი გადასახედიდან დარწმუნებული ვარ რომ ეს მაშინ იმიტომ გაკეთდა რომ ხვალზე ხო სამართლებრივად ხო ვერ მოედაებით ეხლა არის არა იცით რა შეა საქმე ახლა კი რასაკვირველია მაგრამ აქ არის თავდები კრედიტის მომსახურებაზე იყო კომპანია მილკოფუდი, გამიგეთ და პრაქტიკულად კომპანია მილკოფუდი იხდიდა იმ კრედიტს, რომელიც ემსახურებოდა იმ ბათუმის მიწების შეძენას.
ასე მარტივადაც არ არის. თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ ეხლა ალავიძეებიც ცდილობენ კრედიტორების წინაშე ასეთი სიტუაციის შექმნას, რომ რეალურად მოიჯერებმა წაართვეს მათ ხარხანი. ამას როგორ ასაბუთებენ? აი აქ რა გაძლევს? აი ამას არ ასაბუთებენ. რაშია საქმე, იცით, როდესაც ეხლა ლევან ალავიძე ახლა ხან ჩამოვიდა ჩინეთიდან, როდესაც მან ქარხნის გარე ტერიტორიაზე სადღაცა შექმნილა გარკვეული კრედიტორები და მან არ გაუმართა მათ, რომ ეს მათივე თანხმობით გაიცა იჯარაზე ესა უბრალოდ როგორც ვფიქრობ, უნდა რომ შექმნას ესეთი სიტუაცია, რომ აი მე ქარხანა ძალით წამართვეს პრაქტიკულად და მე თუ არ მომეხმარებით ამის დაბრუნებაში, მე ვერ გადაგიხდით. ეხლა თქვენ მოთხოვნა არის რა, რომ დირექტორი, რომელიც თქვენ ბრძანეთ რესპუბლიკას ყავდა დაქირავებული, ან ზოგადად მუშაობდა ამ ქარხანაში, გაშვებულია, ხო? რესპუბლიკას არა, მილკოფ. გაშვებულია, ხო? ადგილიდან. ის დაბრუნდეს გნებავთ და მიწები დააბრუნოს. არა, ის დაბრუნდეს არა, ჯერ ეს ერთი უნდა მოხდეს ის რომ რა არა. მოდი ესე ვთქვათ რა. პირველ რიგში უნდა აღიარონ მათ ის რომ ეს მიწები, ეს ბათუმი იქნება თუ ნატახტარი თუ სხვა მიწები, ეს სწორედ ის ხალხი, როდესაც ამ კრედიტორები, როდესაც ხედავდნენ რომ მის სულს უკან არსებობს ამხელა აქტივები, იმიტომაც თამამად ზდიდნენ ამ კრედიტებს და შესაბამისად დღეს იმისი ესე იგი აფიშირება რომ იცი რა ეს არა, ეს ცალკეა, ესე არ გამოვა და ვერ რამდენია სულ კრედიტორების თავალია? თქვენც დათანხმდით თავის დროზე. თავის დროზე კი, დიახ. ხო და ნუ რეალურად აი ესეთი სიტუაციაა რომ პრაქტიკულად შეუძლია რომ გაისტუმროს კრედიტორები უბრალოდ მისი ყველა ის აქტივი მოკლედ თქვენ გნებავთ რომ ეს მიწები დაბრუნდეს მილკოფუდის ბალანსზე მე ეს მიწები ეს ყველაფერი ჩამოყალიბდეს საიმისოთ რომ მოხდეს მათი რეალიზაცია თავის დროზე სხვა შორის ბანკის სწორედ რეკომენდაციებიც იყო ეს რომ თქვენ უნდა მოიშოროთ ის ბალასტი რომელიც დღეს შემოსავალს არ გაძლევთ მაგრამ მოგეხმარებათ იმაში რომ იმ თანხებით შეამციროთ კრედიტორები და კომპანია ჩადგეს ნორმალური მუშაობის იმაში და ეხლა აი აქ არის მთელი ამბავი რომ ესე იგი ამათ არ აწყობთ რომ ეს ესე გამოჩნდეს უნდათ რომ აი აღარა გვაქვს ქარხანა ძალით წაგვართვეს იქ დაემუქრა კრედიტორებს რომ გინდა თუ არა ჩვენი მხარე უნდა დაიჭიროთ თქვენი პოლიცია რაღაც კრიმინალურ ჯგუფებს ჩავთავთ ნუ სამართლებრივ ქვეყანაში ვცხოვრობ ინფორმაციული იყო მეორე მხარის ასე ვთქვათ თვის ჩვენი გადაცემის პლატფორმა არის რა თქმა უნდა მზად და კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ზაობას რომ მზად ვართ მოусმინოთ მეორე მხარესაც და მივყვეთ ამ თემას ასე ვთქვათ საბოლოოდ გახსნამდე გიორგი ბიძინაშვილი იყო ჩვენი სტუმარი მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის